მიუხედავად ყველაფრისა, დღეს გაცილებით უკეთ ვართ, ვიდრე გუშინ ვიყავით. რადგან დღეს უფრო მეტმა ვიცით, რატომ ვართ ცუდად. იმედია, ხვალ კიდევ უფრო მეც გვეცოდინება. ეს და ძალიან ბევრი სხვა სიტყვა, გამორჩეული ფრაზა და ციტატა ეკუთვნის ოთარ ჭილაძეს, რომლის გარდაცვალებიდან 10 წელი გავიდა და ამ სიტყვებს, მის შემოქმედებას და ფრაზებს მარიკა ბაკურაძე შეგვახსენებს ახლა, რომელიც სტუდიაში უკვე შემოგვიერთდა და მარიკა, მოგესალმებით ისმენთ. მოგესალმები და მართლაც მეც ვფიქრობდი დღეს როგორ შეიძლება და შევხედოთ ჭილაძის საკითხს, ისე რომ არ გაგვეხსენებინა ის ცნობილი ფრაზები, რაც ყველამ ვიცით, მისი ლექსებიდან, მისი სხვადასხვა ტექსტებიდან, რაც სოციალურ ქსელშიც ძალიან ხშირად ვრცელდება. ამიტომ ფრთიანი ფრაზები კი ბატონო, ამიტომ ვიფიქრეთ, რომ საინტერესო იქნებოდა ამ წიგნიდან, რომელსაც ეწოდება „სამი წიდან იწყება“. ეს არის მისი ჩანაწერები, ამომეკრიბა ისეთი ფრაზები, რომელიც მის ცხოვრებაზე უფრო მეტ რაღაც საინტერესო დეტალებს მოგვიყვებოდა. როგორ ცხოვრობდა ოთარ ჭილაძე, რას ფიქრობდა თავისთვის, არა მხატვრული ნაწარმოებისთვის, და რებს ინიშნავდა. ამიტომ მოდით ნახოთ რამდენიმე ისეთი საინტერესო ფრაგმენტი და მე მგონი მისი პორტრეტიდან საინტერესო დეტალები გაიხსნება, ასე ვთქვათ. რუტინული ცხოვრება ჩვენ გვაქვს ყველას და არ არის მნიშვნელობა იმისა, იქნება ადამიანი მწერალი თუ სხვა პროფესიის ადამიანი, ალბათ ყველა წუხდება ამ რუტინით. და ამ რუტინაზე ოთარ ჭილაძე წერს ასე: ახლა უნდა ავდგე, ჩავიცვა, ხელები დავიბანო და ვისადილო იმისთვის, რომ ისევ დავიბანო ხელები, გავიხადო და დავწვე. აი ესეთი იყო ყოველდღიურობა. ჩაოლებრივ ფაში როგორ იყო ოთარ ჭილაძე, მაგალითად როგორ ატარებდა მანქანას. თვითონ წერს: დღეს მეორეჯერ გავედი მარტო მანქანით, მარტო უკეთესად მართავ თითქოს, უფრო ყურადღებით ვარ, მთლიანად ჩემს თავს ვეკუთვნი და რასაც ვაკეთებ, ჩემთვის ვაკეთებ, არავის იმედი არ მაქვს, მაგრამ უცებ ამბობს, ვითომ უკეთესია, როცა კაცს არავის იმედი არა აქვს. და ესეთ კითხვას გვიტოვებს. რაც შეეხება თაყვანის მცემლებს ოთარ ჭილაძესთან მიმართებაში, როგორც ჩანს, იყვნენ ადამიანები, ვინც ბედავდნენ, რომ პირდაპირ ეთქვათ მწერლისთვის თავენთი შთაბეჭდილებები წიგნიდან და როგორც ჩანს, ერთმა ქალბატონმა დაურეკა მას და აი რას წერს ამ ზართან დაკავშირებით ოთარ ჭილაძე. ვიღაც ქალმა დარეკა, ხმაზე ეტყობოდა, ხნიერი იყო, ტიროდა და მილოცავდა, მადლობას მიხდიდა წიგნისთვის. თუ გულწრფელი იყო, რატომ არ უნდა ყოფილიყო პრინციპში გულწრფელი, ამაზე დიდი ჯილდო ალბათ არც არსებობს მწერლისთვის. ახლაც ვღელავ, როგორც ჩანს, თითო ზარი ძალიან ამაღელვებელი იყო მისთვის. ალბათ ყველას გვაინტერესებს ოთარ ჭილაძის აზრი ქალებზე, რასაც წერს ის ქალების შესახებ. ის ამბობს: როდესაც კონი აქვს სვამ, ჩემი სხეული ივსება მზით და ჩემი ტვინი მოგზაურობას არარსებულ ქვეყანაში იწყებს. გაუმარჯოს კონიაკს, რა თქმა უნდა ქალების შემდეგ. ანუ უპირატესი არის ქალები და შემდეგ უკვე ყველაფერი. და აქვე გავიგოთ მისი აზრი კაცების შესახებ. განსხვავება პარისა და მამაკაც შორის არის ასეთი: პარიზი ყოველთვის პარიზია. ეს ძალიან მომეწონა და აუცილებლად მინდოდა რომ მეთქვა მაინც ქალების აზრი. შეკამათები, პარიზი მართლაც პარიზია ყოველთვის. შემდეგი ციტატა არის ასეთი და უნდა ითქვას რომ ოთარ ჭილაძეზე თითქოს ამბობენ რომ ის აქტიურად არ იყო ჩარეული საზოგადოებრივად აქტიურ ცხოვრებაში, ის თითქოს არ ეხმიანებოდა ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს, პოლიტიკურს თუ სხვადასხვა, მაგრამ თუ მის ჩანაწერებს გადავხედავ, ძალიან ბევრ მნიშვნელოვან აზრს მოვისმენთ. თუნდაც რუსეთის საკითხზე, საქართველოს პრობლემებზე, ოკუპაციაზე და სხვა და სხვა. 9 აპრილთან დაკავშირებით წავიკითხე ასეთი ფრაზა: 9 აპრილს მთავრობის სასახლის წინ ორი სატვირთო მანქანა ფეხსაცმელი მოაგროვეს. მე ვფიქრობ, რომ ამაზე მძიმე შეფასება 9 აპრილის ტრაგედიისა, მე მგონი, ნამდვილად არ წამიკითხავს. გადავიდეთ შემდეგ ჩანაწერზე. ეს არის უკვე მიმდინარეობა, რომელსაც თარგმანი ეწოდება. ის არა მხოლოდ წერდა, არამედ თარგმნიდა და ამ ჩანაწერში ძალიან საინტერესოა მისი იუმორი. ის წერს: დავიწყე ვან გოგის წერილების თარგმნა რუსულიდან. უბრალოდ მსიამოვნეს, რომ ტყუილი შრომა. ჩვენი თეორეტიკოსი მთარგმნელები გაჰკივიან, ყველაფერი დედნიდან უნდა ვთარგმნოთო. იცოცხლე კარგია, მაგრამ სანამ ფრანგულს ვისწავლი, ვან გოგი გაცოცხლდება. ამბობს ოთარ ჭილაძე. და მისი ძალიან საინტერესო აზრი არის ადამიანის პატიოსნების შესახებ, როგორ ახასიათებს ის პატიოსან ადამიანს. იმდენად პატიოსანი იყო, ერთ კაცზე წერს: ფანქრით გადაშლილი სტრიქონი თუ შეხვდებოდა წიგნში, არც კი კითხულობდაო. აი ესეთი განმარტება პატიოსნების შესახებ. ძალიან საინტერესოა მართლა ეს ჩანაწერები, თუმცა ძალიან სამწუხაროა, რომ დღეს არის მისი გარდაცვალების დღე. 10 წელი გავიდა მწერლის და პოეტის გარდაცვალებიდან და საერთოდ ყოველთვის საინტერესო არის ხოლმე მწერლების აზრი სიკვდილთან დაკავშირებით. ისინი როდესაც რომანებს წერენ, ალბათ ძალიან ხშირად სხვადასხვა ფორმით უწევთ აღწერ სიკვდილი, მაგრამ საინტერესოა ის, თუ რას ფიქრობენ ისინი თავად, თავიანთ თავში სიკვდილის შესახებ. და სამი ძალიან საინტერესო ფრაგმენტი ვიპოვეთ მისი ჩანაწერებიდან და მინდა გაგიზიაროთ. ერთი არის ასეთი: ორი წიგნი გამოდის ჩემი, ერთში ლექსებს მოუყარე თავი, მეორეში პოემებს, თითქოს სიკვდილის მოახლოება ვიგრძენი და
სიკვდილის წინ შვილები დავაბინავენ. მეორე სიკვდილის შესახებ არის ასეთი: მხოლოდ სიკვდილის წინ შეიძლება რომ ერთი სიტყვით თქვა ყველაფერი. Თუმცა ჩვენ სიკვდილამდე სწორედ ამ სიტყვას ვეძებთო და ბოლოს ის ამბობს რომ ყველანი სიკვდილისთვის ჩეცნჩდებით. აი ესეთია დღევანდელი დღე 10 წელი ოთარ ჭილაძის გარდაცვალებიდან. დიდი მადლობა მარიკა, პაუზაც მე მგონი ძალიან ლოგიკური იყო ჩვენი მხრიდან. ძალიან დიდი ადამიანი იყო ნამდვილად ოთარ ჭილაძე და მადლობა შე რაღაცა ახალი კუთხე დაგვანახე მისი. ეს მინდოდა მართლაც რომ მისი ჩანაწერებიდან სხვანაირად გაგვეხსნა მისი პორტრეტი. ესეთი პასუხი ხნება რა იშვიათია ფანქრით გადაშლილ სიტყვას რომ არ გაბედავდა წაიკითხავა. არ ვიცი, მადლობა კიდევ ერთხელ მარიკა.